Probacis Eronuli Sagento, Bolo, Exitis, Musha, Obishe, Degebs, Ajame, Shehodrazeromelis, Ertisatis, Indites, Oprobationerta, Uplebebis, Materiabilitasis, Dagadamza, Debisak, it has Gani Hilaven, Mjeloben Dageg Mil Project, Ebze, Chehodras, Ministry, Sozar, Subarius Reba, Nutsabashi, the Chagor Tebachla, Pida Piretershi, Nutsara, Project, Ebigan Hurtsil, Da, Probationerta, Tis Bolo, Tebis Ganolo. Gahurtsilable Program of Shoris, Aris, Probationerabistus, Psychosocial Rehabilitatis, Sagan Manatlablo, the Gadamza, Debis Program. Kardamisa, Exasam, the Probationer Mamiro, Kadam Sadavis Program, Shimona Zilla, Basam, Probationer Abis, Samotati, Procentus, Sheknilia, Individual Uri, Kegmatastoret, Amkegmis, Mihadut Mindinarobs, Matan, Mushaoba, Rogers Minister, Sozar, Subarma, Cheshakodris, Tatskavam, the Ganats, Hadabolo, Ipsutus Kanobashi, Erterti, Olazet, Armata Bulli Projectivo, Probationer Abis, Raudon Abis, Shem Sireba, Rogers Manganats, Hada, Tito, Probat. Ex-probacijs agentze, a šemcir da probacionera bez raodenoba, da tito agentze otkhmoci probacioneri modis. Čeđame bari probacijs ekšitvis mušobis reels, srulebjan svobodu vitare baši arizat mušoba imtoro probacija gatao istupta politiku uric nehiskan da realu adresi zari mimartuli adamenta resocializacija ze, mat sazgado baši vrstil da burne baze, და არა თქვათ დასჩაზე როგორც ადრე იყო ციფრებშიც გამოისახებს თუ კი მანამდე პრობაციის ერთ ოფიცერზე 300 პრობაციონერი მოდიოდა და პრაქტიკულად შეუძლებელია მუშაობა დღეს საერთაშორისო სტანდარტების დონეზე დაჯდეს არის დაახლოებით 14 პრობაციონერი ერთ პრობაციის ოფიცერზე 70% პრობაციონერებთან მიდის ინდივიდუალური მუშაობა საუბარი არის პრობაციონერების გადამზადებაზე პროფესიულ გადამზადებაზე სხვადასხვა საგანმანათლებლო პროგრამ მებზეს სხვადასხვა ფსიქოსარეაბილიტაციო პროექტებზე მათ დასაქმების გაშეწყობაზე აგრეთვე საუბარი არის თუ რა იგეგმება მომავალში ანუ წლის ბოლომდე არის გაკეთება სხვა შეხვედრის დაწყებამდე მინისტრმა რუსთავის საპატიმროებში მოშიმშილე პატიმრებსაც გააკეთა კომენტარი, როგორც მან განაცხადა, ისინი შიმშილს აგრძელებენ, რაც შეეხება მათ მოთხოვნებს, მათი მოთხოვნების ნაწილი ნაწილის შესრულება სამინისტროსთვის შეუძლებელია, რადგან მათ უფლებამოსილება სდება, მათ შორის არის მოთხოვნა ვადამდე გათავისუფლებასთან დაკავშირებით, როგორც სოზარ სუბარმა განაცხადა, ვადამდე გათავისუფლების შესახებ გადაწყვეტილება სპეციალური საბჭო იღებს, რომელიც დამოუკიდებელია და საბჭოს მუშაობაზე სამინისტრო გავლენას ვერ იქონიებს. გარდა ამისა, ერთ-ერთი მოთხოვნა პატიმრების იყო პარლამენტარებთან შეხვედრა, რომელიც სოზარ სუბარის განცხადებით შესრულდება და სავარაუდოდ პარლამენტარები პატიმრებს ამ კვირაში შეხვდებიან. Თავში არ მხოლოდ რუსთავში შემშილობენ პატიმრების გარკული რაოდენობა, მათი რაოდენობა შემცირდა, მაგრამ მაინც საკმაოდ ბევრია. ახლა მოთხოვნები ისეთია, რომელთა ნაწილის დაკმაყოფილება უფრო ჩვენს სალას აღემატება, ახლა როცა ადამიანები ითხოვენ შეკრებითო ის რაც მას შემდეგ აჩეკრებითობა გაუქმდა, რომ ეს მათ მიმართაც ამოქმედა, ეს არის სასამართლოს პრეროგატივა, რაში ჩვენ სამწუხაროდ ვერ ჩავერევით. ითხოვენ პარლამენტის წევრებთან შეხვედრას და რამდენადაც ვიცი პარლამენტის წევრები აპირებენ მათთან შეხვედრას, თორემ ეს მოთხოვნა მათი არის გათვალისწინებული. ნაწილს აქვს პრეტენზია პირობით ადამიანთა გათავისუფლებასთან დაკავშირებით. Გარდა ბოლო 6 თვის განმავლობაში განხორციელებული პროექტებისა შეხვედრაზე სამომავლო პროექტებზეც იქნება საუბარი, კერძოდ საკანონმდებლო ცვლილებებზე, რომლებიც პრობაციის ეროვნულ სააგენტოში მზადდება. დღევანდელი შეხვედრა დღის ბოლომდე გაგრძელდება, მას როგორც ქართველი, ასევე უცხოელი ექსპერტებიც ესწრებიან. პირდაპირ ეთერში ეს იყო ნუცა აბაშიძე.